თქმა უნდა სამოგზაუროდ წასვლისას თქვენ შეგიძლიათ თან წაიღოთ კინოკამერა, თუმცა არსებობს ბევრად იაფი, ბევრად მჩატე და კომპაქტური ალტერნატივაც. Compania Canon ma წარმოადგინა მარტივად გამოსაყენებელი სამოყვარულო დონის კამერა Legria HFR506. აღნიშნული კამერა აღჭურულია ვიდეო სისტემით Canon Full HD, ოპტიკური სტაბილიზაციის ტექნოლოგიით და ინტუიტიურად გასაგები ხმით მართვის სისტემით. Ის იმდენად კომპაქტურია, რომ მის არსებობას თქვენს ჩანთაში ვერ შეამჩნევთ. მოდი გავიგოთ ღირს თუ არა მისი შეძენა. Camera აღჭურულია გამოსახულების დამუშავების პროცესორით DJIC DV4, CMOS sensorit გარჩევადობით 3.2 megapixel და 32 ჯერადი zoom-ით. Intelektualuri stabilizatsiis sistema uzrunelqobs subta gamosakhulebas. Kamera sheuzlia ertdrovlat gadaigos or formatshi. Sakhshi televizorit saqurebla da pirdapir socialur kselebshi asatvirtad. Rogorc ukve vaxsenet misi gamoqeneba martivia. Is აღჭურულია 3 inchiani sensoruli display-it. Panelis gakhsnistanave avtomaturad irtveba kamera. Ასაკს უამრავი ფილტრი ნებისმიერი გემოვნებისთვის. Ჩაწერა ხდება SD ტიპის მეხსიერებაზე, რომელიც დამატებით უნდა შეიძინოთ. Კამერის აკუმულატორი იმუშავებს 1.5 საათს.